ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველოა, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია. ეს რადიო არ დაიდარდოა, ჭეშმარიტად ქართული ტალღა, ყველაზე რეიტინგული ტალღა FM სივრცეში, ეთერშია თაკო მელიქიშვილი და დღეს, ნუ პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღეს გვესტუმრა ჩემი მერიკო. ესე იგი, ყველაზე კეთილი ადამიანი, გადაცემა სიკეთე მარტივია, სამყვანი ჟურნალისტი, პროდიუსერი და უბრალოდ ძალიან კარგი ადამიანი, ძალიან ლამაზი ადამიანი, მერიკო კარტოზია. მოგესალმები ჩემო საყვარელო და ძალიან მიხარია რომ გვესტუმრე და რომ მოხვედი ჩვენთან. მეც მიხარია თაკო, პირველ რიგში მეგობრები ვართ ჩვენ და ესე მიხარია რომ შენთან ვარ. იმიტომაც აღვნიშნე ჩემი მერიკო, თქო ჯერ ესე დავიწყე ხო წარდგენა საუბარი, იმიტომ რომ აი უსაზღვრად ბევრი შემიძლია ვისაუბრო შენზე და მართლა გამართლე შენი გადაცემის სახელწოდება. მე ვფიქრობ რომ სივრცეში მართლაც ერთ-ერთი გამორჩეული კეთილი ადამიანი ხარ, რომელიც სიკეთეს ემსახურები. საღამოშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმები. საღამოშვიდობის თაკო, მივესალმები შენს მსმენელსაც. კი, მაყურებელსაც. მაყურებელსაც, კი ბატონო, შვიდობიანი საღამო გუსურო ყველას პირველ რიგში. ა როგორც იქნა ესე იგი, გამოვნახეთ მიზეზი იმისა, რომ შევხვდეთ ერთმანეთს ამჯერად უკვე ჩემს გადაცემაში. კი ბატონო, და იმერასდროს ვერ წარმოვიდგენდი, რომ შენს გადაცემაში მოხვდებოდი ამ მიზეზით, ანუ სიმღერის პრემიერ. სიმღერის პრემიერ. ცოტშოს მე აქ მომდა აღნიშნო ის რომ ერთი წლის წინ დაიწყო ჩვენი მეგობრობა, ჩვენი ურთიერთობა და აი ამ ერთი წლის განმავლობაში ისე არერთხელ მითქვამს ალბათ გახსოვს რომ მერიკო, ეხლა მე მინდა რომ შენ მოხვიდე ჩემთან სტუმრად და ისე გამიხარდა რომ ნახე ანონსი რომ ჩაიწერა სიმღერა რომელსაც შენ ასრულებ, ანუ ერთ-ერთი შემსრულებელი შენ ხარ, რომ აი მიზეზიც მოგვეცა იმისა რომ დღეს შევიკრიბოთ ჩემს გადაცემაში და დიდი მადლობა ექსკლუზივისთვის, ეს თავიდანვე აღნიშნოთ და სანამ სიმღერას დავაპრემიერებდეთ მე მინდა იქიდან გამომდინარე რომ პირველად ხარ ჩვენი რადიო სტუმარი და ჩემი გადაცემის სტუმარი რადიო დუეტის, ასე იგი 18 წელი ამ რადიოში მოღვაწეობ და გვესტუმრე პირველად და მე მინდა ახლა ჩვენი და ჩემი გადაცემის მეშვეობით ჩვენს მსმენელს, ვისაც უყვარს შენი გადაცემა, ვისაც შენ უყვარხარ, უფრო უკეთ გავაცნოთ შენი თავი და აი ყველაფერი რაღაცნაირად რომ დაიწყოთ აი ბავშვობიდან, როგორ დაიწყო აი ის გზა რომელიც გამოვიარეთ ამ დრომდე. კი ბატონო თაკო, დიდი სიამოვნებით. მე ზოგადად არ გამოვირჩევი ინტერვიუებით, იცი, სულ რამდენიმე ინტერვიუ მაქვს ალბათ მიცემული და შენ ნამდვილად მოგცემ ახლა ამის საშუალება, ესეც ექსკლუზივია პრინციპში. აჰა, ძალიან მაგარია. ბევრი ექსკლუზივები გექნება დღეს. დავიწყოთ ბავშვობიდან. კი ბატონო, ჩემი ცხოვრება, ვისაც აინტერესებს, მყავს ტყუპის სალი და მე გითხრა, ძმა მყავს კიდე უფროსი და ძალიან მხიარული და ძალიან ლაღი ბავშვობა მქონდა, საინტერესო, იმიტომ რომ სულ თამაშობდით, სულ რაღაცა ისიც ვიგონებდით რაღაცებს და სხვათა შორის აი ეს ტელეწამყვანობაზე ბავშვობიდან ვოცნებობდით, გვქონდა რაღაც სამოყვარულო კამერა ოჯახში, რის მეშვეობითაც მე და ჩემი და ეს დავსხდებოდით ხოლმე დიქტორებით და რაღაც ხან საინფორმაციო სამსახურებით ყავდა საინფორმაციო გამოშვება, ხარ რაღაც ლექსებს კითხულობდით და სალონურ საღამოებს ვაწყობდით და აი ეს თამაშით მოკლედ ძალიან მხიარულად ვერთობოდით, მაგრამ საბოლოოდ პროფესია ავირჩიეთ, სხვა ფსიქოლოგები ვართ პროფესიით მე და ჩემი და თუმცა ესეც საინტერესოა აუცილებლად და ნებისმიერ სფეროში სადაც არ უნდა მოღვაწეობდე, ფსიქოლოგია გჭირდება და მე დღემდე ვიყენებ ფსიქოლოგიას ჩემს გადაცემებში, რა თქმა უნდა საინტერესოა, აი როგორ გახსნა მაგალითად რესპონდენტი, როგორ წამოიყო ეს საინტერესო ინფორმაცია მისგან, ან რაზე გამახულო ყურადღება რომ მაყურებლების ყურადღება მიიზიდო შემდეგ და ის რომ რეიტინგი დაიდო შემდეგ, ხო? როგორ დაასათაურო მაგალითად ვიდეო, რომელსაც დებ უკვე მე ეთერში გასვლის შემდეგ და ბევრი ნახვა კონდეს თავისთავად და მასა ხალხი დაინტერესდეს. კი ბატონო, და ის სხვათა შორის რითიც გამოირჩევა ჩემი გადაცემა და ვამაყობ ამით ნამდვილად, რომ აი რესპონდენტები ხა ძალიან ცნობილი ადამიანებიც მყავს ხოლმე და საერთოდ უცნობი ადამიანებიც, მაგრამ აი მაგალითად იგივე ავიღოთ ნანიკო ხაზარაძე, რომელიც რა ვიცი მე მგონი 25 წელია ხო ეკრანზეა და ყველა იცნობს. ჩემთან სტუმრობის შემდეგ ძალიან ბევრმა დაწერა კომენტარებში, რომ ვაიმე ნანიკო დღეს გავიცანით, იმიტომ რომ აი მართლა ვაძლევ საშუალებას რესპონდენტს, რომ კიდე ბოლომდე გაიხსნას და სხვა კუთხით და სხვა კუთხი და სხვა სახით დაანახო. მაგრამ და სულ ვცდილობ აი იგივე გია ჯაჯანიძე რაც ამყავს ხოლმე სტუმრად, ეხლა გია ისედაც სულ ამოუწურავია და ისეთი საინტერესოა. კი, კი, გეთახვები. მოყვება თან და აი ნებისმიერ თემაში თვითონაც ძალიან გეხმარება, მაგრამ აი ჩემთან
კიდე სხვანაირად იქნება ხოლმე და ვამაყობ მოკლედ აი ხო არა პრინციპში შეიძლება იგივე ითქვას ჩემზეც იმიტომ რომ ის პრობლემა ანუ პრინციპში ექსკლუზივი სახით ხო ითქვას გადაცემაში გაჟღერდა და რადგან ახლა გადაცემაზე საუბრობთ სრულიად სხვა სახით არის ანუ დღეც შეიცვალა ხო ეთერში გასვლის მე როგორც ვიცი და პლუს რაღაცა საინტერესო რუბრიკების დაემატა ამ გადაცემას ხო ცოტა სხვა სახით არის წარმოდგენილი იცი დღეს შეიცვალა სამშაბათის ნაცვლად უკვე გადის შაბათ საღამოს 6-ზე გადაცემა ეთერში სულ ვცდილობ რომ სიახლე შევიტანო რომ აი რასაც არ ელოდება მაყურებელი აი ის შევთავაზო იმიტომ რომ აი როცა ეჩვევა უკვე რაღაცა მხოლოდ სტუდიური როცა არის მიწოდება ცოტა ვფიქრობ რომ მოსაფესრებელია და ამიტომ ვცდილობ ხოლმე რომ მეორე ნაწილში გასვლით სიუჟეტები ვაჩვენო სხვადასხვა კუთხიდან რეგიონიდან უცხოეთიდან საინტერესო ადამიანები აღმოვაჩინო და რაღაცა ისეთი მომწონს მე თვითონაც მომწონს და მაყურებელსაც მოსწონს ფაქტია ეს მე უკვე რეიტინგზე არის კიდევ რაიმე საინტერესო პროექტები ხო არის გეგმება ამ გადაცემის გარდა კიდევ რაზე შეიძლება რომ ვუშაობდე და შეგვიძლია რომ აღნიშნოთ ახლა არ დაიდარდოს პირდაპირ ეს აი არ დაიდარდოს უკვე აქვს ისე და ბევრი ხო საკმაოდ ბევრი კი ბატონო აი სიმღერასთან დაკავშირებით თუმცა ეს არ იყო ჩემი თვითმისანი რომ მე მღერა მხოლოდ ამას თავისი ისტორია და შინაარსი აქვს და კონდა მე რიკო აი ამ დრომდე სიმღერას და რაღაცა შეხება ანუ ბავშვობაზე რო ვისაუბროთ იყო აქ ჟურნალისტობაზე წამყვანობაზე საუბარი მაგრამ აი სიმღერის მხრივ აი ესეც ბავშვობიდან მოდის 90-იან წლებში მოიხსენებათ აკო როგორი გარემო გვაქვს გამოვლილი შუქი არ იყო და წყალი არ იყო და აი ესე იცი დრო გავყავდა სიმღერით გიტარით პიანინოსთანაც რაღაც სიმღერებს ვასრულებდით და აი ამით ვთვებოდით და აი ამით ხალისობდით და ძალიან კარგად მახსენდება ის პერიოდი ხა პროფესიონალურ დონეზე არა ვერ ვიტყურო ვოკალისტი მყავდა და დავდიოდი და მას სერიოზულად ვუდგებოდით მაგრამ სამეგობრო ჩემი და სამეზობლო ნუ ქართველებს საერთოდ გვიყვარს ხო კი და მაშინ რაც იყო მოდაში პანჩო საში ახედე ასწლის შემდეგ და ეს მსგავს სიმღერებს რომ ვაწყობდით თან გიტარაზე ძალიან ვსიამოვნებდა მე რომ ღეროდით და ისე გადიოდა საათები და დღეები რომ აი ესე სიმღერა სიმღერით და მე უკვე დიდობაში ნამდვილად აღარ მიფიქრია რომ სერიოზულად გამეგრძელებინა და მეფიქრა ამ კუთხით უბრალოდ აი რაღაცა ეხლა მომინდა და მე ვიტყვი რატომ მომინდა მოდი აი ვთქვათ რატო ჩაიწერა და რატომ შენი და ხუჩას ერთობლივი სიმღერა და რატომ ნუ თავისთავად აი ესეთი უბერებელი და უკდავ სიმღერაზეა საუბარი რომელიც მე ძალიან მიყვარს ეს გახუთ ალექსანდრე ბასილეას მერ კი ბატონო თაკო ჩემი გადაცემით ყოველთვის მინდა ხოლმე რომ რაღაც მესიჯი დავტოვო მნიშვნელოვანი ეთერში გასვლის შემდეგ ანუ არასდროს არ ვარ ორიენტირებული მხოლოდ გართობაზე ანუ შესაბამისად სტუმარი ვინც მომყავს ან რაღაცა ისტორიას როცა ყვები მინდა რომ ყოველთვის იყოს ცოტა ამაღელვებელი ცოტა ჩასაფიქრებელი ცოტა რაღაცა მომავლისთვის გასათვალისწინებელი და უშედეგოდ აი მამაოები მომყავს თუ ტელეწამყვანი თუ მომღერალი ყოველთვის მაინც ცხოვრობისეულ თემებზე ვსაუბრობთ და იქიდან გამომდინარე აი სხვების მაგალითზე მინდა რომ თუნდაც ახალი თაობა ვინც მიყურებს ან დაუშვათ ჩვენ ხელები ან ჩვენზე დიდები ვიღაცას რაღაც ან გაახსენდეს ან მოენატროს ან ისევ შეუყვარდეს აი ეს კარგი და კეთილი გრძნობები მინდა რომ ახლიდან გავუხვიცო მაყურებელს შესაბამისად მე ქალბატონ ლუიზასთან მეგობრო გაზაფხულზე ჩავწერე მასთან ინტერვიუ და გავიხსენე მისი და ბატონი ალექსანდრეს სიყვარულის ისტორია და ისტორია და აი ყოველთვის ჩარჩენილი მქონდა ეს სიმღერა მგონია რომ ეს უნდა იყოს ჰიმნი ალბათ სიყვარულის ჰიმნი და ზოგადად ცხოვრებისეული ფილოსოფია არის გადმოცემული მთავარი მესიჯი ის არის რომ დრო აი დღეს უნდა ეთანხმები რომ მე ყველაფერი ნელდება კი ბატონო აი დღეს უნდა მოვასწროთ მართლა დღეს უნდა დავასრულოთ ყველაფერი და დღეს უნდა გვუთხრათ ერთმანეთს რომ გვიყვარს გვენატრება და გავაკეთოთ სიკეთე იმიტომ რომ ხვალინდელი დღე შეიძლება საერთოდ ანუ მერეზე არ უნდა გადავდოთ ეს ყველაფერი კი ბატონო და ეს არის ერთ-ერთი მთავარი მამოტივირებელი კი ბატონო ცხოვრებისეული გზის და ძალიან მომწონდა ეს სიმღერა და როცა მომინდა რომ ქალბატონი ლუიზასთვის 11 ნოემბერს დაბადების დღე ქონდა და მისთვის მისალოცი გადაცემა ჩამეწერა უმრათაც იყო ჩემთან მოსული. გადავწყვიტე რომ მე ხო სულ მინდა ხოლმე რომ რაღაც სურპრიზები გავაკეთო ადამიანებისთვის სხვადასხვა ფორმით. და აი ხა რა უნდა გავუკეთო ქალბატონ ლუიზას რომ გააკვირვა ხო ადამიანი რომელიც აი მთელი ცხოვრება 50 წელი სცენაზე იდგა, უცხოეთი მობილი აქვს, ყველაფერი ნანახი აქვს და ნუ აპლოდისმენტები ყვავილი და საჩუქრები ამ ქალს ნამდვილად არ უყვირს და ასეც უნდა იყოს ნამდვილად ძალიან ღირსეული ადამიანია სამაგალითო ოჯახით და სამაგალითო იმ დიდი ოჯახით რასაც ივერია ერქვა. და შესაბამისად აი რაღაცა ესეთი სურპრიზი მოვიფიქრე რომ მოდი ვიმღერებ მისთვის და პირიქით აი ხანახე მთელი ცხოვრება ხო თვითონ ფიქრობდა ჩვენი განწყობის შექმნაზე და მაყურებელზე და იმ სიტყვებს და სიყვარულს გადმოს
მოსცემდა სცენიდან და ახლა მოდი დაბადების დღეზე მე ვუმღერებ მას სცენიდან. ანუ ეს იყო სიურპრიზი. სიურპრიზი იყო. არ კითხე იგივე ის რაღაცა გარკვეული საავტორო უფლებებზე რომ ეს სიმღერა უნდა ჩაგეწერა. არა, მაგრამ მოიფიქრე უკვე რომ აი ესეთი რაღაცის გაკეთება მინდოდა ვუთხარი რომ თუ შეიძლება რომ ეს სიმღერა ვიმღეროთკო და დამთანხმდა რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით და ამასთან ძალიან გაუხარდა. ოღონდ არ მოვასმენინე მანამ სანამ არ დაპატიჟე ჩემთან და სანამ მე ეს კლიპი გექნება თუ ყველა ახმეტელის თეატრში გადაიღეთ. ახმეტელის თეატრში შედგა ამ კლიპის გადაღება და უკვე იქ აი ეს ემოციები რაც არის ქალბატონი ლუიზაზე არ არის დადგმული. გადავიღეთ ერთი ცდით. კამერა უღებ და უბრალოდ როცა ის გვისმენდა, გვიყურებდა მე და ხუჩას, გვაფასებდა და აი ცოცხალი ემოციებია ჩაწერილი. ის ნუ ძალიან ძვირფასია და შეუფასებელია ხო. იცი ეტყობა კიდეც, იმიტომ რომ როცა გულწრფელია კადრები, ყოველთვის ხვდება მაყურებელი. და მე დუეტეს შერჩევა როგორ მოხდა, ეგეც გვითხარი. ხუჩასთან ჩაწერა ამ სიმღერის, ხუჩა გავიცანი შარშან ჩემთან საახალწლო ეთერში, ეკა კვალიაშვილთან ერთად მოვიდა, დუეტი შეასრულეს და ძალიან მომეწონა მაშინაც და ძალიან კარგი გამოხმაურებაც მოყვა, რეიტინგიც დადო. შემდეგ ხუჩამ გამომიგზავნა სიმღერა უფლება, რომელიც იყო მისი შესრულებით და ძალიან მომეწონა სიმღერა და ასევე ამ სიმღერის პრემიერა შედგა ჩემთან სტუდიაში და არ ვიცი ალბათ ჩარჩენილი მქონდა ეს ხმის ტემბრი და მივამსგავსე ცოტა ბასილაიას ტემბრს და ის რომ ამ სიმღერას მოხდებოდა ორივე ტემბრი პლუს ლამაზად აჩდებოდა ტემბრის გარდა ნახე მე ხო არ ვარ მომღერალი და ნუ აი ეს არც მაქვს პრეტენზია მომღერალობაზე და ძალიან მომერიდა რომ აი ეს დუეტი ხა ვინმე ცნობილ ადამიანთან ერთად შემესრულებინა მამაკაცთან ხო ანუ აი თუნდაც ღანრის ვერ დაურეკავდი ვერ ვთხოვდი და ვერც ერთ ცნობილ და ღირსეულს არა ხუჩა ძალიან ღირსეულია შემსრულებელია კი მაგრამ ძალიან ნიჭიერი უბრალოდ ხა შეიძლება ისეთი ცნობილი არ არის დაუშვათ როგორც ხუები და ხუჩასთან ერთად გავუბედე აი მასთან ერთად არ მომერიდა და მანაც მომცა ის მომენტი რომ რაღაცა თითქოს ორივე ერთად ახლიდან ვიწყებდით ამ ყოველ შეთავაზოს აქვე აღნიშნო და ალბათ ხუჩა გვისმენს და გვიყურებს მინდა მოვიკითხო ჩვენი ეთერის მეშვეობით გარკვეული მისეზების გამო ვერ მოახერხა მოსვლა თუმცა ჩვენ თავ უნდა ყოფილიყო და იმედი მაქვს საომავო თუ კი რაიმე საინტერესო სიმღერა იქნება აუცილებლად ესტუმრება ჩვენს თავს ბევრი პროექტი აქვს გეგმაში და იქნება აუცილებლად კიდევ ხუჩას შესრულებით ახალი სიმღერები და შემდეგ უკვე დაუკავშირდი ხუჩას ესე იგი შემდეგ დაუკავშირდი ხუჩას და ხოვე რომ მეთქი აი რამე რო იყოს თქო ჩემთან ერთად სიმღერას თუ ჩაწერ თქო ბოდიშის მოხდით და მოგზალებით და ამთავრდა რა თქმა უნდა და ხო და ნახე კიდე ერთ ძალიან საინტერესო რაღაც უნდა ვთქვა ახლა რომელიც შემ გადაცემაშიც არ მითქვა სხვათა შორის ხუჩას რო ვუთხარი რომ სიმღერა მინდა მეთქი რომ ჩავწერო თქო შენთან ერთად თქო გამომიგზავნებ აბა რა სიმღერა არის ანუ ჯერი შესავალი არ გამიკეთებია ანუ იფიქრე რაღაც ამას ხალია ქალბატონი ლუიზასთვის ვაკეთებდი და მე რე იყო ეს არ მითქვას უბრალოდ ვუთხარი რომ ახლა გამომიგზავნი მეთქი სიმღერას და მოусმინე თქო და ამ დროს რა ხდება თაკო სანამ მე მოძებნე სიმღერა და დავაკოპირე და გადავგზავნე ხუჩამაც აიღო ტელეფონი და მოძებნა ეს სიმღერა და გადმომიგზავნა ანუ ისე დაემთხვა რომ იმანაც წარმოიდგინა რომ ალბათ ამ სიმღერაზე ალბათ ამ სიმღერაზე იყო საუბარი ეს რაღაცა უკვე მივხვდით რომ სწორგზას ვადეთით და ზემოდან გკარნახობდნენ ნუ მართლა ძალიან ესეთი უცნაური დამთხოვა იყო მაგრამ კარგია რომ იმანაც დაინახა ანუ ხუჩამაც დაინახა რომ აი ალბათ ამ სიმღერას ხო ერთმანეთი დაინახეთ მოკლედ ამ სიმღერაში და ალბათ სწორედ ამიტომაც არის რომ რაღაცა ძალიან გაამართლა თქვენებურმა ვერსიამ ასე ვიტყოდი ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერის მერე შემდეგ უკვე წავედით შემდეგ უკვე წავედით დავით ფორჩხიძეს დავუკავშირდი და დათო მეთქი ხა შენ თუ მიშველი ვინ თუ არა დათო პირველად წერთან სიმღერას და მჭირდება ხა მეგობრული გამხნევებაც თანადგომაც და ნუ ხუჩა ჩაწერილი აქ ხა სიმღერები ჩემთან შედარებით ძალიან გამოსტილია და ანუ ეს მერიკო შენთვის პირველი სტუდიური ჩანაწერი ხა ღელავდი რომ მიდიოდი ხა ძალიან დიდი პასუხისგებლობაა როცა ესეთ სიმღერას მოეჭიდები თან რო გააკეთა დათო ჯერ არანჟირება მოგვასმენინა მე ჩვენ ამაზე ცოტა რეპეტიციობდით აი თაკო ძალიან დამეხმარა ხუჩა რა ვქნა აი ამას ვიტყვი ყველგან იმიტომ რომ მის გარეშე ვერ შევძლებდი რა აი სულ მეუბნებოდა რომ მიდი შეძლებ მაგარი ახლა მოწონა თუ არ მოწონა ძალიან მაგარი თუ სტიმულს გაძლევს ხო სხვა საკითხია მაგრამ აი იმდენად მამხნევებდა და იმდენად მეუბნებოდა რომ ყველაფერი კარგია და გამოგივა რომ ნუ აი ესე საბოლოოდ ამღერდი მე უკვე დათოსთან რომ მივედით და ჩავწერეთ ერთ საღამოს ძალიან დამეხმარა რა თქმა უნდა დათოც და ნუ გაასუფთავა ყველაფერი ისე როგორც საჭირო ნუ ყველა სუფთავდება ჩემო მერიკა
ეგ არ არის პრობლემა და ესე იგი მასტერინგი, ჩაწერა, არანჟირება ყველაფერი ეკუთვნის დათო ფორცხიძეს, მის სტუდიაში დამზადდა ანუ ეს ახლებული ვერსია და მე ხომ მაინტერესებს სამომავლოდ ვაპირებთ რომ ჩაწერო და ერთგვარი რეპერტუარი ქონდეს. სხვათა შორის აი მე ხომ ნამდვილად არ მქონდა ეს აი ოცნებათაც კი არ მქონდა ეს ყველაფერი, მაგრამ იმდენმა ადამიანმა მითხრა ამ სიმღერის გასვლის შემდეგ რომ ვაიმე რატო არ მღეროდი აკამდე, შენ უნდა იმღერო რომ ცოტა მეცინება და ოღონდ ყველაზე კარგი იყო, ნუ ყველაზე ესეთ მნიშვნელოვანი, ქალბატონ ლუიზასთან ავედით მე სახლშიც მე და ხუჩამ კლიპი ვაჩვენეთ უკვე რაც დამზადდა სანამ ეთერში გავიდოდა და ნუ ქალბატონი ლუიზა მომიტრიალდა და ნუ შენ უნდა იმღერო და დუეტებიო და ხალხო მეთქი რას მიკეთებს შემახსენე რატომაც არ არამარტო დუეტები სოლო სიმღერებიც აი ნახოთ არ ვიცი იცი მაინტერესებს მე რიკო ნუ ქალბატონი ლუიზა რომაც მოიწონა თავისთავად თქვენი ერთობლივი სიმღერა და ის ხალხი ვისთანაც ერთად იმუშავეთ ამ სიმღერაზე მე მაინტერესებს შენი გადაცემის მაყურებლის რეაქცია მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი SMS გამოიგზავნა ხო და როგორი შეფასება მოყვა ალბათ გაუკვირდათ კიდეც ხო იმიტომ რომ როგორც თქვი ანუ ბავშვობაში მღეროდი მაგრამ ის თად ოცნება არ ქონდა ეს ყველაფერი და აი როგორი რეაქცია მოყვა მაყურებელს სასწაული რეაქცია მოყვა ნამდვილად აი კომენტარებსაც შეგძლიათ გადახედოთ მართლა ძალიან მერიდება იმის ხმამაღლა გამეორება მაგრამ აი ყველაზე მეტად რაც გამიხარდა ანუ ცოტა ვღელავდი და ნერვიულობდი რომ აინც ფიქრობდი რომ აი ვინმე მარ გამატრი კრიტიკოს იმიტომ რომ ჩემ თავზე არ ნერვიულობდი იმდენად რამდენადაც ხვიჩაზე რომ აი ხა ბავშვს თავისი ფან კლუბი იყავს და ძალიან წარმატებულია და ძალიან უყვართ ხო ხვიჩა და მეთქი აი რაღაცა ისე არ მოხდეს რომ მე გაუფუჭო ეს ხაზი და რაღაცა არ თქვა რომ აი რატო ამ გოგოსთან როგორც თავმდაბალია მეგობრებო ხედავთ ჩვენი მერი და მართლა მაგრამ აი უღრმესი მადლობა ყველას იმ გამოხმაურებისთვის ერთიც კი არ დაწერილა თაკო რაიმე უარყოფითი აი ყველამ ძალიან კიდევ ისე მაინტერესებს აი რომ დაასრულოთ სიმღერა და აი გადმოაგზავნა დათომ ხო აი პირველი ვის მოსმენინი ანუ ვისი აზრი იყო შენ ყველაზე მნიშვნელოვანი სანამ მიხვიდოდით ქალბატონ ლუიზასთან და დაასრულოთ შეეფასებინა მოვასმენინე ხვიჩას რა თქმა უნდა და ენდობი მას ბრმა თავისთავად იგივე დათოს დათოს ხო იცი რა სხვათა შორის დათო ფორჩხიძე არ არის ის ტიპი ხა რომ აი შეგაქოს და რაღაც ესე ტყუილა გიაფერისტოს და იმიტომ რომ გული არ გადკინოს ძალიან მეგობრობ დათოსთან და ანუ იუმორიც გახსნილი გვაქვს და კრიტიკაც მომისმენია მისგან და ანუ აი სხვა რაღაც ნაწილში აი სულ მსჯელობთ ხომ აი საკმაოდ ისეთი ადამიანია თავისი აზრი გააჩნია ბევრ თემაზე და უხეშადაც უთქვამს ზოგადად ეგეთი ტიპია და აი დათომაც რო გითხრა რომ ე მგონი კაი გამოდისო აი იქ უკვე დაუშვიდდი ძალიან დაუშვიდდი რომ მართლა კარგია ესე იგი რადგან დათომ თქვა ეს სიტყვებია ხო ნამდვილად დათომაც კარგი და აი კლიპის გადაღებას რაც შეეხება ახმეტელის თეატრში მოხდა ეს ყველაფერი და ეგიდია ჩვენ გეკუთვნის ანუ მე მეკუთვნის იმიტომ რომ ახმეტელის თეატრში ვიყავი ამას წინა სპექტაკლზე და აი სიძველის ეფექტი მქონდა ჩარჩენილი აი ზუსტად ის სცენა წარმოვიდგინე იმიტომ რომ არ მინდოდა რაღაც გადაპრანჭული დარბაზი მეც ხა თუ ხედავთ კლიპში არ მაცვია ისე დაუშვათ რომ აი კლასიკურად და ძალიან კოქტეილის კაბა ანუ არ აი რაღაცა სხვანაირი სიმღერაა ეს უფრო აი ცხოვრების სეული სისადავე უფრო უხდება და იქთან თავაროლში იყო ქალბატონი ლუისა და აი ეს დარბაზიც მეავარჩიე ის გარემოც შევქმენი რომ ნუ ძალიან დამეხმარნენ სხვათა შორის ახმეტელის თეატრში უღმესი მადლობა მინდა გადავუხადო ყველას ბატონ გიორგის ვაჟას გამნათებლებს ბიჭებს უყოლას ვინც აი ის ინტერიერი მომიწო ძალიან აი ხუთ წუთში და ალბათ ერთ დღეში მოხდა ამ ყოველფერს გადაღება ხო 2 საათში თაკო ზუსტად თან ქონდათ პრემიერისთვის მზადება სცენაზე სხვა დეკორაცია იდგა ჩვენ რომ მივედით ეს დეკორაცია დაშალეს წამებში ააწყვეს აი ის რაც იყო აწყობილი მაგრამ იქ ეხა შეიძლება არ ჩანს და განათება ძალიან სწორად არის გაკეთებული აი ის კედლის ფონი მომწოს უკან აი სადღაც რაღაცა ის როდებს რაღაც ჩამოსაკიდი ტანსაცმელის აქეთ პატერა ეს ტორშერი თავის კრესლოთი და აი რაღაცა ისე შემიქნეს უცეფის სიმყუდროვე რომ მართლა მისტიკა იყო და მართლა რაღაცა ძალიან საოცარი გარემო იყო მე მგონი რაც ძალიან მოუხდა ის ისადავე და სცენარი დიდად არ დამიდგამს იმიტომ რომ აი აქ მთავარი იყო ის რომ ქალბატონ ლუიზას ეკუთვნოდა და ალექსანდრე ბასილაიას ეს სიმღერა პირველ რიგში ვიმღერეთ მისთვის ეს დიდი დატვირთვა მე ვფიქრობ არც მოუხდებოდა სიმღერას იმდენად ლამაზად არის ეს ყველაფერი შეფუთული და იმდენად კარგი საჩუქარი გამოქსულია იმიტომ რომ მე ეს ისტორია ნამდვილად არ ვიცოდი და კიდრა რა გითხრა ქალბატონმა ლუიზამ ჩაწერის შემდეგ რა
სხვათაშორის, ну, პრინციპში რომ შემეწერ ალბათ ვერ ვაჩვენებდი, არ მოუხდებოდა კლიპს ეს ყველაფერი, მაგრამ შუმით არის პატარა ხმაზე ჩაწერილი, რომ დავასრულეთ სიმღერა და ჩავედით უკვე მასთან ეს ყვაგლები გადავეცით, ჩავეხუტეთ. ძალიან მომეწონა ხო გითხრათ, მერე დაიწყო ტირილი კლიპში არ ჩანს და აი ეს პირველი ემოცია ისე გვიყურებდა და მერე უკვე დაიწყო ტირილი და გითხრა რომ მე ხო მომეწონაო, მაგრამ ახლა ზუსტად ვიციო რომ ბუთხუზიც გისმენდათო და ბუთხუზისაც ძალიან მოეწონაო. აი ესე გითხრა და ნუ აი მე დახუჩა როგორები ვიყავით, იცი რომ წარმომიდგენია. შოქში რო ჩავარდები უცებ რომ იმ ხელა სიხარული მივანიჭეთ და იმდენად დიდი სიამოვნება იყო რომ ჩემთვის უკვე მისია შესრულდა, აი სულ რო აღარც მოუსმინე ნას არავინ ალბათ ქალბატონი ლუიზას ის სიტყვებისთვის ღირდა ამის ჩაწერა, მაგრამ დღემდე თუმცა მოისმინეს იმიტომ რომ დღევანდელი დღიდან უკვე ახლა ჩვენს გადაცემაში ექსკლუზივი სახით დაპრემიერდება სიმღერა და ნუ დღევანდელი საღამოდან უკვე ჩვენს რადიო მსმენელებს, ვისაც უყვარს ჩვენი რადიო და ვისაც მოეწონა ეს სიმღერა, ვინც შეიძლება ახლა პირველად მოისმინოს ჩვენს ეთერში, შეგიძლიათ მეგობრებო მოითხოვოთ ხოვნების განმავლობაში, ისედაც გაჟღერდება ჩვენს მუსიკალურ პროგრამაში და მე მინდა რომ კიდევ ჩაიწეროს დუეტები თუნდაც, რატომაც არა, თუ კი აი ესე შეეწყო თქვენი ხმები ერთმანეთს და მსგავსი შეფასება მოყვა ესეთ ლეგენდარულ სიმღერას, როგორიც არის ალექსანდრე ბასილაეს მერე, რატომაც არა სხვა სიმღერები. ნახოთ, არაფერი არ არის გამორიცხული, თუმცა ეს ჩემი თვითმიზანი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ იცი შენ ჩემი საქმე როგორ მიყვარს, ჩემი გადაცემა და მე ის, მაგრამ ერთი მეორეს ნამდვილად არ უშლის ხელს, აგერ მე მღერიზა თანაც მიმღავს კიდე. ეს სხვათაშორის იცი რომ აი როცა მიმღერე რაღაცნაირად შენთან გა ვლე ცოტა პარალელი რომ აი მე თქო ხომ ღერის თან ხო წამყვანია თქო და აი რა მოხდა. იცი პირიქით უფრო კარგია მე რიგო ნახე შენ თან ღერი თან მე როგორც ვიცი კორპორატიული საღამოების მიყავს ხომ და აი ნახე კორპორატიულ საღამოს რო წაიყვა შენი გიბღერე. მე შეგიძლია მე ახლა ვაპირებ ცეკვის ნომრების დამატებას. მე ერთხელ ვიცეკვე უკვე ჩემს გადაცემაში მურო გაგუშიძესთან ერთად ამ ზაფხულს ხო აი ხედა აი ნუ რაღაცა ნაირად მოუწევთ მარტო შენ დაპატიჟება ნაკლები ბიუჯეტი. ყველაფერი შეიძლება ვიცი რა არის, მე ვფიქრობ შეგიძლია ეს ყველაფერი ის რომ ლამაზა წარმოადგენ, მე ვფიქრობ იმ საქმეს ნამდვილად არ შეუშლის ხელს, მით უმეტეს თუ კი ბავშვობიდან გიყვარდა სიმღერა, შეიძლება რაღაც ერთგვარი ოცნება არისო, მაგრამ კარგი შეგადეთ, ანუ აი ფსიქოლოგიურად ჩემი სტუმრებიც ხშირად ამბობენ ხოლმე ამას, რომ ადამიანმა დღეში რამდენიმე წუთი უნდა იმღეროს, აი ვიბრაცია გამოყოს რაღაცა, იღიღინოს მაინც, იმიტომ რომ ეს იმდენად მოქმედებს განწყობაზე და შესაბამისად მე ჯანმრთელობაზე და ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე, რომ ეს აუცილებელიც კია და კი ნახოთ აი როგორი იქნება, ერთ კვირდები რომ თუ კიდე გაგრძელდა და თუ კიდე რამე ჩავწერე, ის სიმღერაც არ დაიდარდოში გაპრემიერდება და შემდეგ ალბომიც გამო. ასე, არ დაიდარდა სანერთა. ასე სიმღერით გავაგრძელოთ უდარდელი ცხოვრება და რას თავარია, სიკეთე მარტივია. ოო, სიკეთე მარტივი ნამდვილად არ არის, მაგრამ ეს არის ჩემი მოწოდება და აქაც ვიტყვი რომ სიკეთე იშვიათიაო პატრიარქმა ასე მითხრა, როცა მე ამ გადაცემის შესახებ მოუყევი, მისგან ავიღე კურთხევა და მითხრა რომ სიკეთე იშვიათიაო, მაგრამ რატომღაც არ გადავაკეთე სათაური იგივე დავტოვე, იმიტომ რომ მოწოდება მქონდა თავიდან, როცა დავუშვათ ერთ რაღაც კონკრეტულ ადამიანზე, ოჯახზე უყვებოდი და ბოლოს ამ შედეგს ვამბობდი, ბოლოს ესეთ რაღაცას რომ იყავი შემდეგ შენ ერთად გავახაროთ ადამიანები, სიკეთე მარტივია. და რაღაცა ეს მოწოდებები მინდოდა რომ ყოფილიყო ესეთი გადამდები და მართლა სასწაულად გადამდები აღმოჩნდა და მართლა ძალიან ბევრი ადამიანების გაერთიანებით სასწაულები. ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრ ოჯახს დაეხმარე გვერდში დაუდექი და ასევე მე როგორც ხვდები იგივე გადაცემის ფორმატზე რო იყო საუბარი, ძალიან ბევრ იგივე ახალბედა მომღერლებსაც გვერდში უდგახარ, იმიტომ რომ არის რაღაც გარკვეული სახები, ვისაც არ ვიცნობთ, მაგრამ შენ მათ აძლევს საშუალებას იმისა, რომ გამოვიდნენ იმღერონ და თავისი რაღაცა ერთგვარი ნიჭი წარმოადგენენ. სიკეთე მარტო ქველმოქმედება არ არის და სიკეთე მარტო აი გავერთიანდით და ერთი ლარი ჩავრიცხოთ არ არის რა. ისიც სიკეთეა, რომ ადამიანი რომ მოდის ეხა აი მაგალითად ჩაბაც გავა ლევან ყანდიაშვილის სიმღერა, ახალგაზრდა ბიჭი მწერს, რომ დედა მყავს ემიგრაციაშიო და მას დაუწერე სიმღერა რაც ვიგრძენი ისო და აი შენ თავს ვისავართ აკო არც მომისმენია ისე უთხარი რომ მოდი და იმღერე თქო, იმიტომ რომ აი დედას რო დაუწერე ემიგრაციაში წასულს და ემიგრანტს მონატრებულზე ხო აი რა უნდა ზოგჯერიც რა არის იმ ერთ ლარზე მეტად ალბათ სითბოს სიყვარული გაგება და გვერდში დგომა უჭირდება. შენ წარმოიდგინე ხა იმ დედისთვის ეს რამხელა საჩუქარია და იმ ქალს როგორ გაუხარდება და ლევანი აქ რო
როგორი ბედნიერი იქნება, ხო? ანუ ამიტომ არის ჩემთვის რომ ამაღელვებელია ესეც და ესეც მი საოცარი გოგო ხარ, ძალიან მიყვარხარ. ხო, შეიძლება შემთხვევაში აი ასეთი გვერდში დგომა, ვიდრე ცოტა სვანაი. ფიქრობ, შენი გადაცემით ძალიან ბევრმა ადამიანმა ისწავლა კიდეც სიკეთის კეთება. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ფიქრობ, უკვე დროა გავაჟღეროთ სიმღერა ჩვენს ტალღაზე. ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ მერიკო კარტოზია. ჩვენ ახლა მოვისმენთ ალექსანდრე ბასილაიას სიმღერას. ტექსტი ვის ეკუთვნის, მერიკო? ტექსტი არ მახსოვს, რომელიღაცა პოეტის არის, მაგრამ არანჟირების ავტორი გახავთ დათო ფორჩხიძე. მისვე სტუდიაში ჩაიწერა დამზადა სიმღერა. მერიკო კარტოზია, ხვიჩა ხოჯავა, ყველასათვის ნაცნობი, ლეგენდარული, უბერებელი, უკვდავი სიყვარულის ჰიმნი, ხო? ესე ვთქვით ჩვენ სიმღერის სახელწოდებით მერე, რომელიც გაჟღერდება და ეს ყველაფერი ექსკლუზივის სახით მოხდება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ამის ხომ არ დავამატებთ, არამ სიმღერას გავუშვებ. მიყვარხართ, ძალიან მაგრები ხართ და ძალიან კარგები ხართ და ყოველთვის უსმენ, არ დაიდარდოს და აი ეს არის სიკეთე, აი ეს. ანუ როცა გავრობ, მე ვიცი რომ გაქვს ხოლმე ჩართული რადიო მიმღები ჩვენს ტალღაზე. ყოველთვის არ დაიდარდოს, უსმენ ნამდვილად და ვიქმნი განწყობას თქვენთან ერთად და ეს ძალიან კარგია თქვენ აი ეს განწყობა, რასაც გადასცემთ, ხო? ვერც კი ხვდებით რამდენ ადამიანს აბედნიერებთ. დიდი მადლობა. ამიტომ უნდა იყოთ დიდხანს, უნდა იყოთ კარგად და მიხარია რომ ამ სიმღერის პრემიერა და ექსკლუზივი უკვე გეკუთვნით თქვენ და ვისაც უყვარს ალექსანდრე ბასილაიას დაუვიწყარდა ლეგენდარული სიმღერა, მე უკვე შეუძლია რომ დარეკონ და ან გადაამესიჯო რომ აი მერიკო კარტოზია და ფუჭა ფუჭავა შესრულებით მე ეს შეიძლება. პრინციპში რადგან გიყვარს ჩვენი ტალღა და ხშირად უსმენ, როცა გზავრობ და გადაადგილდები, აუცილებლად გაიგებ კიდეც აი ხალხის რეაქციას და მოთხოვნას ამ სიმღერასადმი. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხარ მეს და ბევრი წარმატებები მინდა გისურვო. და მხოლოდ ერთ დავამატებ, ამ სიმღერით თუ ერთ ადამიანს მაინც ერთ წხუს მაინც შევაყარებთ, ერთმანეთს უკვე ჩვენი მისია შესრულებული იქნება. და მერეზე არ გადავდოთ, ანუ მერეზე არასდროს არ გადადოთ. დღესვე უთხარი თქვენ საყვარელ ადამიანებს, რომ გიყვართ, რომ გენატრებათ და რომ არიან თქვენი სიცოცხლეები და სიხარულები და ძალიან საყვარლები.